Nika Melia იქნება ჩვენი სტუმარი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი და მეროვის მეროვის კანდიდატი საღოლმშვიდობისა ნიკა ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი დიანა მეუბნებოდა რეკლამაზე მაგარ რაღაცას ინტერაქტივთან დაკავშირებით მაყურებ და ბრძანდით მაყურებელს შევახსენებ ინტერაქტივში გამოტანილი გვაქვს კითხვა სამი ჩამოთვლილი კანდიდატიდან ის აირჩევდი თბილისის მერად კალაძეს მელიას თუ გახარიას და დიანა რა თქვი რეკლამის დროს სერიოზული მობილიზება თქვენი პარტიული აქტივის როგორც ჩანს ან ჩვენი ეთერის აქტიური მაყურებლები არიან თქვენ როგორ ხსნით ჩვენი ინტერაქტივით გამარჯვებულად გამოცხადდით ლამის მოგესალმებით და გილოცავთ პირველ რიგში არაჩვეულებრივი თული არ მოიწონო სამბეჭდავია კი ეთერში და ეკრანზე არ ჩანს ისე როგორც რეალურად გამოიყურება ან მინდა გითხრათ რომ კიდევ უფრო მეტად სტამბიშტავია, ოდესაც შემოვედი და ნახე დაუთვალიერე ალბათ იქნება წარმატების საწინდარი არა მარტო თქვენი ტელევიზიისთვის, არამედ თავისუფალი სიტყვისთვის. თქვენს კარგი ფეხი გაქვთ ნიკა? არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენი ტელევიზიის ცხოვრებისთვის, იმიტომ რომ დღეს რეალურად ახალი სიცოცხლე დაიბადა ტევე პირველის და დაგიმახსოვრებთ ყველას, ვინც პირველად შემოვიდით, შემოხვედით ამ სტუდიაში. და კარგი ბეც ვის და დააბრალეთ. ნერვები გეშლებოდა, გახარიას რომ კარგი გახარიას დააბრალდება და რომ უსმენდი ახლა თუ როგორი იყო შენი რეაქცია, როდესაც ახლა ისმენდი გიორგი გახარიას პასუხებს, ცოტა ვრცლად ვასაუბრეთ ის იმ იმიტომ რომ პირველი ეთერი იყო მისთვის მას მერე რაც მერობის კანდიდატად დასახელდა და ეხლა შენთან გვინდა დავიწყოთ ასევე ვრცელი ინტერვიუ ნიკა მოულოდნელი იყო თუ არა და შე როგორ ფიქრობ აი ხა სწორედ გამოვიტანეთ ჩვენ ინტერაქტივში ეს სამი გვარი თუ არის შანსი რომ კიდევ აყირავდეს ისე სიტუაცია რომ მეორე ტურის კონტურები სხვა კანდიდატის მეშვეობით გამოიყო პირველ რიგში ნერვების მოშლაზე მე გიპასუხოთ ნერვები ბევრ რაღაცაზე უკვე დიდი ხანია არ მეშლება მინდა სწორად ვიცი და სწორად ვაცნობიერებ მე მეგობრებთან ერთად, ხარდაჭერებთან ერთად, ამორჩეულებთან ერთად, პოტენციურ ახალ ამორჩეულებთან ერთად თუ რა ბრძოლაში ვართ და ნერვების მოსაშლელი ერთის ყვი ბევრი რამაა ამ ქვეყანაში, მაგრამ ცივი გონება ყველაზე მნიშვნელოვანია, ამიტომ ნერვები არაფერზე პოლიტიკაში ყოფ ადამიანს არ უნდა ეშლებოდეს. ეს ერთი, მეორე, რა შეიძლება თქვენს ინტერაქტივს, მე ვფიქრობ ამორჩეველი 2 ოქტომბერს მიუხედავად ყველაფრისა, რასაც ქართული ოცნება ცდილობს წლების განმავლობაში და აპროვირებული აქვს სხვადასხვა მეთოდები შედეგების მანიპულაციისა, ეს ის შემთხვევაა, როდესაც მას არაფერი არ უშველის და არ გადაარჩენს. ქართული ოცნება უნდა შეეგუოს, რომ ოპოზიცია იმარჯვებს. ქართული ოცნება უნდა შეეგუოს, რომ ოპოზიცია წელს იმარჯვებს. ამაში ვარ დარწმუნებული. ვინ იმარჯვებს ნიკა, ვინ შეუქმნის პრობლემას? მოდით ასე დავიწყოთ. გიორგი გახარიას ჩართვა მამარჩევნებში, თქვენი საარჩევნო ამოცანები, პოლიტიკური ამოცანები გართულა თუ გაიოლა? როგორ უყურებთ თქვენ? ვიცით რა არის? ის შემოსვლას ეს არ არის შემთხვევითი აქტი. მე არ მინდა რომ ან ქედმაღლურად ჟღერდეს ნებისმიერი ჩემი პოზიცია, თუნდაც ამ პოზიციაში ვიყო დარწმუნებული, მაგრამ ნუ რა ვქნა ხა, რასაც ვფიქრობ, ის უნდა თქვა, ყუს ხوار ვიტყვი. ხო. მე ჯერ ერთიც ეჭვი მანამდე წარმეპარებოდა წარმატებაში, იმიტომ რომ მე უბრალოდ სასურველს რეალობად კი არ ვასაგებ. აგერ შაშანდელი შედეგი შეიძლება მოუშველიო, ხო, გდანში. გდანში ეხა თბილისის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონია და ადამიანი, რომელიც იქ იდგა და მეომებოდა პირდაპირ, თქვა, ეს არისო არჩევნები, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილის მოყვანა დასჭირდა გდანში არჩევნებამ ორი დღით ადრე და ივანიშვილი მოიყვანეს, ხო, მაშინ გდანში მოიყვანეს ორი დღით ადრე, ნუ ადამიანი საერთოდ დაჭერდა და გდანში გამოჩნდა, ხო, მიუხედავად ყველაფრისა. ხო, მაგრამ კობიაშვილი იყო შენი კონკურენტი და კონკურენტი ახლა კალაძე და გახარია ყველა კვლევით ერთ-ერთი ყველაზე მაღალ რეიტინგული საზოგადოებრივი განწყობის მიხედვით ლიდერები არიან. დავასრულებ თუ შეიძლება? კი ბატონო. მე რასაც ვფიქრობ, იმას ვამბობ, ყურს ხوار ვიკადრებ და მიუხედავად ყველაფრისა, ეს ადამიანი შარშენ გახდათ მოქმედი მაჟორიტარი და მოქმედი მაჟორიტარი როცა ხარ გდანში, აი კობიაშვილი ახსენეთ, ხარ დაჭერილი პრაქტიკულად კალაძის მიერ, უახლოესი მისი მეგობარი, ხო? ბიზინა ივანს მაინც წააგეს. მაინც წააგეს და 44% დაფიქსირდა ოპოზიციის ანგარიზზე. ვიყავი საერთო ოპოზიციური კანდიდატი. ნუ იმას არ ნიშნავს, რომ სრულიად მთელი ოპოზიცია მიჭერდა ამ ხარს, 19 კანდიდატი ვიყავით და ეს შედეგი დაფიქსირდა. დღეს
მე ეჭვი არ მეპარება, რომ ქართული ოცნება განსაკუთრებით თბილისში და მსხვილ ქალაქებში და არა მხოლოდ დიდ ქალაქებში უბრალოდ დამარცხება და დამარცხება ხალხის წინაშე და ხალხი დაამარცხებს ძალიან მშვიდობიანად, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს საზღვარი. აი, ყველაფერს აქვს საზღვარი და კანონზომიერება. Da amurchevelma gadaqvitos ekha vin ikneba meore turshi batoni kalvadze tu batoni gakharia me sanam tken shemomiqondit etershi ikonda shesazeloba bolo 15 tsuti momesvina ekha tu shemeshala da momesma mapatiet kho me mgoni baton bidzina ivanishus akivda kho es adamiani akijda da kidev mis ara mis gvatsze saobroda no ra istoriuli misit adamiani daibada da mogvelina chven ers ეხლა ნუ არ ვიცი ივანიშვილმა მიიყვანა ივანიშვილის დროს გახდა პრემიერი და რაღაც ტიპის ამიტომ გადაწყვეტილება ძირითადად ქართული ოცნების ამომრჩეველი ვინ იქნება მათ შორის მოწინავე მე ასე მგონია აი რეალურად უფრო ვინაა შენი კონკურენტი ნიკა კალაძე თუ გახარია თუ სხვა ვინ რთულია ეხლა პროგნოზის გაკეთება მათ შორის ახლა რომელი უფრო მეტ ამორჩეველს წამოიყვანს ქართული ოცნებიდან, მაგრამ მე ჯერა საკუთარი ამორჩეველის მართლა 8 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მიმუშავია ველზე ამორჩეველთან განსაკუთრებით თბილისში და ახლა მხარდაჭერილი პარტიების, როგორიც არის გირჩიმეტი თავისუფლება ზურა ჯაფარიძის პარტია, რომელიც ძალიან ძლიერი პოზიციებით არის წარმოდგენილი თბილისში განსაკუთრებით, ევროპული საქართველო ელენე ხოშტარია იქ განსხვავებული პარტიები, როგორც არის თავატონი ბურჯანაძე, დათო ჩეჩნაძის პარტია, დათო ჩეჩნაძის პარტია და ბევრი სხვა, ერთობლიობაში ეს იძლევა სინერგიას და კუმულაციური ეფექტი აისახება 2 ოქტომბერს შემისაზრით შედეგებზე. ვნახოთ, ეხა წარმოვიდგინეთ, ეხა მაყურებელი, რომელიც ჩვენს ეთერს უყურებს და რომელიღაცა ცალკეაღებული კანდიდატი ზის ეთერში და ამბობს, რომ ის აუცილებლად გამოიმარჯვებს, ხო? არ მინდა ასე ვისმინებოდი. მე უბრალოდ პრაქტიკული მაგალითი მოვიყვანე შარშანდელი ოქტომბრის თვის რა მოხდა გდანში ხო მაგრამ და წელს უფრო უკეთესი შედეგი მგონია რომ დააფიქსიროს ოპოზიციის ძირითადმა პარტიებმა ჯამურად განსაკუთრებით ვერანაირ 40%-იან ნიშნულს ესენი დიანა და ინგა ვერ მოახლოვდებია და ძალიან ბევრ ოლს წააგებენ ეს არჩევნები ყველაფერთან დიახაც ოცნება ქართული ოცნება ეს არჩევნები ყველაფერთან ერთად განსაზღვრავს ქვეყნის განვითარების მომდენო 10 წელს ალბათ არის მაგრამ არაპირებენ მეორე არჩევნების დანიშნვას უფრო სწორედ ხელახალი არჩევნების დანიშნვას ამბობენ ოცნების ლიდერები თუგნებად გახარიათ სიტყვები თვითონ ოცნების ბოსები რომ არანაირი არჩევნები არ არის ამას ხო ისინი არ გადაწყვეტენ საბოლოო ჯამში ამას ხო საბოლოო ჯამში თქვენ მე დიანა თქვენი ოპერატორები ზვირფასი თანამშრომლები გარეთ არის მოქალაქეები, ადამიანები, ხმის უფლებებზე მქონე საქართველოს მოქალაქეები გადაწყვეტენ. გადაწყვეტენ და ისე იქნება, როგორც ხალხი ნებას, როგორც ნებასაც გამოხატავს. არ უშვებ რომ კალაძის პერსონალური რეიტინგი უფრო მაღალი იყოს. ეხა არ მინდა სახელი და გვარები ჩამოთვლა, დიანა. ვიდრე ეს არის პარტიის რომელსაც ის წარმოადგენს. ჩამოთვლა, მაგრამ პერსონალურ რეიტინგებში ბევრი პოლიტიკოსი მუდამ ლიდერობდა და დათო ბაქრაძეს გულისხმობს. არა, სხვადასხვა პოლიტიკოსი არა. ხო, მაგრამ ნუ რეალური შედეგი არჩევნებზე სხვა ფიქსირდებოდა. ეხლა რახან ამ ბატონზე მესაუბრებით კალაძეზე, რომელზეც ახლა მაღალი წარმოდგენის უარა ვარ, ეხლა რაგასაკვირია, მაგრამ ნუ ეხლა წელი არჩევნებზე მაღალი წარმოდგენის არ არის, მაგრამ ბოდიშინი გაგაცხვეტინებს სიტყვა არ დაგავიწყდეს. დიანა, წლების წინ როცა პირველად ნიკა მელიას კანდიდატურა დასახელდა, გადაღებაზე ვიყავი, მაშინ იმედიდან მისული და პირველი კადრი რაც გადავიღე მელიას სახლში იყო კალაძის პოსტერი. მახსოვს ეს რეპორტაჟი პერიოდში, ხო, ანუ კალაძე იყო ნიკა მელიას კუმირი. ისე რას წარმოიქმნი ეხლა თავის დროზე აი ამ პოსტერს რომ აკრავდი კედელზე, რომ კალაძის მთავარი კონკურენტი იქნებოდი შენ. კი, ნუ იქ იყო ეხა პოსტერი შოთარულაძისა და ბატონი კალაძისა, როცა ფეხბურთს თამაშობდნენ და ერთმანეთს შეხვდნენ, ერთი აიაქში თამაშობდა და მეორე მილანში, ამხანაგური მატჩი იყო. ამიტომ ეხა ბოლო არჩევნებზე ამბატონმა პარტიაზე ნაკლები ხმა აიღო 2017 წელს. ბატონმა კალაძემ უფრო ნაკლები ხმა აიღო, ვიდრე მისივე პარტიამ, ვისი რიგებიდანაც კენჩეპიდა. მათი გადასაწყვეტია, როგორ ანაერად იბრძოლებენ ამ არჩევნებში, რა შედეგისთვის იბრძოლებენ გულისხმობ. ჩვენი ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება ყველა საქართველოსში მცხოვრები ადამიანები
დავარწმუნოთ იმაში, რომ მიუხედავად ბევრი სირთულისა და სიძნელისა, მიუხედავად გაუსაზრის მდგომარეობისა, შესაძლებელია უბრალოდ ადამიანზე დროც კი არ კონდეს, ლუკაპურის საშუალებად გასული ადამიანი შეიძლება ვერც ახერხებს 20 წუთით საარჩევნო უბანთან მივიდეს. აი ამაში ასეთი ადამიანებს უნდა დავარწმუნოთ, რომ არჩევნებზე მივიდნენ. Da, ai rogoz tken giqurebt, ise var dartsmonebuli, ro shedegi ikneba kanozomi. Ara, ai shedegi ra izleba mere, kho, ai ra izleba. Tsifrebit, partia, mati partia aris, upro tsin vidre tkveni partia, is personalura daris upro tsin vidre tkveni. Ra personalura ra. Imitom ro qvelapers ak tavisi sazvari da aramgonia chvens kveqanashi. Sagat moazrone sakartvelos mokhalakem, ver sheapasos ის სახელმწიფოებრივი საფრთხეები, რომელიც წინაშე განსაკუთრებით ბოლო თვეების განმავლობაში ამ რეჟიმის დასავლეთისთვის ზურგი შეჭრა. დასავლური სივრციდან დავარქვა. დასავლური სივრციდან დასავლეთისთვის ზურგი შეჭრა. ეს ადამიანები ვერ გაგვიყვანენ. დასავლური სივრციდან ეს ადამიანები ჩვენ ვერ გაგვიყვანენ. ივანიშვილი ბატონი ოლიგარქი ჩვენ ვერ გაგვიყვანს დასავლური სივრციდან. დიახაც, ვერ გადაგვახვევიოს დასავლურ გზას, იმიტომ რომ ეს არის ქართველი ერი, საქართველოს მოქალაქის ქართველის არჩევანი. რომ არ გადავუხვიოთ და გადახვევა ევროატლანტიკური გზიდან არის როგორც აღმოჩნდა ქართული ოცნების არჩევანი და მე პირადად ეჭვიც კი არ მეპარება რომ უმჭიდროესად არის დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილი ძირგამოთხელ სახელმწიფოს ინტერესებთან ეს არის რუსეთის ფედერაცია. ანუ შეგნებულად ხდება იგივე ევროკავშირთან დაკავშირებით, სესხთან დაკავშირებით რა განცხადებას აქვს ეს მიზანი მიმართული. ამიტომ ეხლა როდესაც ამორჩეველი დადგება და დააყენეს ამორჩევანის წინაშე და კანდიდატად ხელისუფლებას თავაზობს ამ პარტიის გენერალურ მდივანს. მოდით ეხლა სიმართლე ვთქვათ, ხო? ამ ქვეყანაში თქვენს მეც და ძალიან ბევრ ადამიანს ბევრი რამე სამართლიანად არ მოგწონს, ხო და გვინდა კიდევ უფრო კიდევ უფრო დიდი ხანი არ მოგვიწიოს ამ აი გაჭირვების მორევში ყოფნა და არ ჩაგვითვლიოს ამ მორევა, მაგრამ ვინ არის ამ ყველაფრის შემოქმედი? ბიძინა ივანიშვილი, ხოლოდ თუ ის პარტია, რომლის მეშვეობითაც ძალაუფლებას ინარჩუნებს და ამ პარტიის გენერალური მდივანი ვინ არის? ვინ არის არქიტექტორი იმ თუნდაც დარბევისა 5 ივლისს რაც მოხდა რუსთაველის გამზეზე? ვინ არის არქიტექტორი იმ, არ ვიცი, იმ არა მე რო ვიყო, ეხლა თქვენ რო იყოთ გენერალური მდივანი პარტიის, რომელიც ხელისუფლებაში ეს არ არის მერი მარტო და მერობის კანდიდატი. ეს ადამიანი არის ზუსტად ისევე პასუხისგებელი იმ შიმშილზე, იმ ძალადობაზე, იმ განუკითხაობაზე, როგორც არის ბატონი ივანიშვილი. პასუხისგებლობას კალაძესაც. Ну, აბატიათ ეხლა მოკითხო ამ ადამიანებს რო კითხოთ, ის კაცი წასულია სახლში. საერთოდ ამ ლოგიკით ბატონო სახლში და მოკითხოთ მათ ამ ლოგიკით ჩემი პოზიცია უფრო ძლიერდება, ხო? მაშინ ვინ არის? ეხლა წარმოვიდგინეთ თქვენ ბატონი კობახიძე რო იყოს თბილისის მოქმედი მერი. რა, ვინაიდან მუნიციპალური კომპეტენცია, უფლებამოსილება მოიცავს ბეტონის დასმასაც და ასფალტის დასმასაც და დაგებას, რა არ იქნებოდა პასუხისგებელი ბატონო? არა, რა საკვირველია პასუხისგებლობაზე და იმ ენით აღუწერელ გაჭირვებაზე, რომელშიც ერი ჩავარდა, ხო? ეხლა რეკორდული მაჩვენებელი მაქსიმუმი დაფიქსირდა მიმდინარე თვეს, აგვისტოს თვეში, უკვე გასული თვის ინფლაცია მაქვს მაჩვენებელი ინფლაციის 12.7 ისტორიული მაქსიმუმია, ხო? მაგრამ აი მოდი რა ფასების ზრდა ყოველ კვირეულად ცაში მიფრინავს და შემოსავალი ცირდება და რატომ დამარცხდება, იცით, ერთ-ერთ ფაქტორს გეტყვით. ქართული ოცნება აუცილებლად არც ერთი კანდიდატი, ნუ ეხა ბევრი კანდიდატი არსებობს ეხა თბილისის მერის ნომინირებული, რომელიც მოვა თქვენთან ერთაში და ვერ იტყვის, რომ ის გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ნუ რეალურად არც აუცილებლად არც აუცილებლად გამარჯვებას ასხივებს. არა, არა, გამარჯვების შანსებს ასხივებს. ეხა დავასრულებ. ნახეთ, არა, არა, ვერ ეს ძალიან ხო არის. ხო, ნუ მე რიგი ევროპის კანდიდატები აქვს ხედველობაში, რომელიც ვერ გეტყვია. მაგრამ რატომ გონია რომ იქნება აი შედეგის თვალსაზრისით საუკეთესო მაჩვენებელი, რომელზეც ოპოზიცია ხალხთან ერთად გავა, იცით? დღემდე ქართული ოცნება დიდწილად დამოკიდებული იყო, განსაკუთრებით ბოლო არჩევნებში, ბოლო ორ არჩევნებში, სახელმწიფო სტრუქტურებში დასახლებულ ადამიანებზე, რომლებიც თითქოს და უზრუნველყოფილნი არიან სოციალური გარანტიებით, დაბალი, მაგრამ აინც ხელფასით არიან, ხო?
ათასი, ათას ხუთასი, ათას შვიდასი ვარი, თუნდაც ექვსასია. ეს ადამიანები ხვდები ამ ქალაქში ცხოვრობ, ამ ქვეყანაში ცხოვრობ, ეს ადამიანები ხვდებიან, მიხვდნენ უკვე, რომ ამ ხელისუფლების პირობებში უბრალოდ მათაც ზუსტად ისევე უჭირთ, როგორც დაუსაქმებელ ადამიანს. ნიკა, ნიკა, ერთი ანუ ფასები ერთის ხვდები, იმატებ, შემოსავალი იგივე რჩებათ და ეხა რომლის ხელისუფლებასაც ისინი წარმოადგენენ, რომ მაღალ პოლიტიკური თანამდებობის პირები მოხედაობაში მინისტრის მოადგილეები, ისინიც კი თავის თავთავად რჩებიან, მარტონი ხვდებიან, რომ განვითარების შანსი ამ ხელისუფლებას თაიდან ქვეყანას არ აქვს, მაგრამ ამ პოლიტიკური თანამდებობის ქვეშ მყოფ საჯარო მოხელეებს საერთოდ დაკარგული აქვს პერსპექტივა, რომ ქვეყანა შეიძლება განვითარდეს. ეს ადამიანები მივიდნენ და მოატვირთნენ. 2018 წელს რა მოხდა? აი 2018 წელს ნახე, 2018 წელს იმ დავასრულებ. თქვენ რო სამი დღით ადრე ჩემთვის კითხვა დაგესვათ და მე მეთქვა რომ აუცილებლად ქართული ოცნება პირველ ტურზე თუ ვისაუბრებდით და ამაც ხდებოდა, თქვენ მეტყოდით როგორ ეხა იქ ადმინისტრაციული რესურსი იქ ბიზინა ივანიშვილი რა მოხდა? ხო ნახეთ ხო პირველ ტურში რა მოხდა? როცა ძალიან დაქსაქსული იყო განსაკუთრებით ოპოზიცია სამწუხაროდ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ნუ დამარცხდნენ საპრეზიდენტო არჩევნებზე და მაგას შემდეგ საარაკოსი გიჟეები პოლიტიკური და არამხოლოდ პოლიტიკური ჩაიდენა ქართულწლებმა. დაინახეს კინაღამ წააგეს ეს უმიშო ნიკა, სხვა რამე უნდა გკითხო. ასეთი სიტუაცია იყო რამდენიმე თვის წინაც. აი შენ ახსენე წეღანგლ დანი. დიანა უნდა ვთქვა, რომ დანი არის ის შემთხვევა, მე ვერ ვისაუბრებ მთელი საპარლამენტო არჩევნების შესახებ, მაგრამ გლდანი არის ის შემთხვევა, რომელიც მე ვნახე ჩემი თვალით, ოქმები თავიდან რა ოქმებიც იყო და მე როგორ გადაწერეს და ვიყავი გაოგნებული. მართლა გლდანში ეს მოხდა, არნახული გაყალბება. ამას ვამბობ ღია და პირდაპირ, მაგრამ აი რა შეიცვალა? ერთი წუთით გადაგიჭერეს, გადმოგიწერეს, ხალხმა გააკეთა თავისი არჩევანი და მე რა მოხდა? რა მოხდა? გდანის მაჟორიტარი არის ისევ სხვა, კუბიაშვილი და ხალხი სად არის? სად არის? ნახეთ, ეს იყო ეტაპი, როგორც აღმოჩნდა სამწუხაროდ იმ გრძელი მნიშვნელოვანი ბრძოლის. ერთი გადამწყვეტი მნიშვნელოვანი ბრძოლის ეტაპი აღმოჩნდა, რამაც გამოიწვია მაშინდელ მოყვათო, მაშინ ხო არ გედავდა, გადაგიჯღა მას შემდეგ ძალიან ბევრი ხალხი სატიკოდ ეხლა რატო ვერ დაიცვა ოპოზიციამ ეს მოპოვებული? რა დაემართათ ქართულ ოცნებას? ხო რა დაემართათ და ისეთი ძიმე შეცდომები დაუშვა აღელვებულმა, არ დარჩა ინგლისურ ენაზე, ფრანგულ ენაზე, გერმანულ ენაზე სოფლიოში მოლაპარაკე პოლიტიკოსი, რომელმაც არ დაგმო ქართული ოცნების საქციელი 23 თებერვალს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ისე ჰაიდა კი არ მოსულა, ბრძოლის შედეგი იყო. იმას ვამბობ, ჩვენ 1 ნოემბერს გამოვედით მეორე დღეს რუსთაველის გამძირზე და ბრძოლა დავიწყეთ უსამართლობის წინააღმდეგ, ამ გაყალბებული არჩევნების წინააღმდეგ. ხო, საბოლოოდ ახლა კულმინაცია იქნება, არა, კულმინაცია კულმინაცია იქნება 2 ოქტომბერს. ეხლა რთულია ხალხო, ვინმე თუ გონიათ რომ ოლიგარქიულ რეჟიმთან იცით რა, წინასწარ თქვენ დიანა ტრაპაიძეს, ნიკა ამელიას და ინგა გრიგოლიას შეუძლიათ ეთერში დასხნენ და 100%-ით თქმა იმისი, რომ ერთი თვით ადრე იცით რა, ოლიგარქი აუცილებლად წააგებს და ფავორიტი არის ყველა ოპოზიციური კანდიდატი. ხა რანერი ოლიგარქია მაშინ, რომ ჩვენ ვითვალისწინებ მის მეთოდებს, რასაც ის სჩადის, ხო? რომელიც თავიდან ბოლომდე არის რუსეთის ფედერაციის დიქტანტის ქვეშ. ეჭვი ამაში ამებარება, ამიტომ ბრძოლა, ვინც იბრძოლებს, ის გაიმარჯვებს. და ხა ვინმეს თუ გონია, რომ ქართულ ოცნებას ან იდეა შემორჩა, ან უბრალოდ სალიაზრი შემორჩა, არაფერი. ხა აი დღეს ზურაგ ჯიგილში ჯაფარიძეს სხვადასხვა საარჩევნო სიაში ჩაწერილ ადამიანებს დასუშვებიან, ხო? ვესაუბრე ზურაგი ჯაფარიძე, ეხა ურეკავენ სათითაოდ სხვადასხვა რაიონებში, ხო შეიძლება ზურაგი ჯაფარიძე სია საარჩევნო და ძალდატანებით აწერინებენ განცხადებებს, რომ გამოიტანონ საკუთარი ნებით დაცადება წესდება. მან შეშლია ჩემონიკა ზურაგირჩი ჯაფარიძის ამომრჩეველი, ზუსტადაც რო არ არის ის ამომრჩეველი, რომელსაც შეეშინება ზევიდან რამდენიმე ადამიანმა დაურეკა ზურაგირჩი. ეს სხვა ყაიდის ხალხი. ავიღე რამდენიმე ადამიანმა დაურეკა და სიიდან ამოწერა თხოვდა. რატომ? იმიტომ რომ გარკვეულ რაოდენობას შეკუ სიიდან ამოწერ, სია გიუქდება. ხო, სუსის მუქარა არ იყოს
პარტია წარმოდგენილი. რატო აკეთებს ეხა თქვენის აზრით მსგავს რაღაცას ხელისუფლება? იმიტომ რომ უბრალოდ დარწმუნებული არის, რომ ძალიან უჭირთ. შეთქმულებას მოუწყობენ ეს ჩვენი თანამოქალაქეები, ძვირფასი საქართველოს მოქალაქეები, საარჩევნო უნდა მოატყილებენ. მოატყილებენ, ნამდვილად. ჩვენ პოლიტიკოსებმა უნდა ვიბრძოლოთ და თავგანწირა ვაჩვენოთ. გლობალსელი უზრუნველყოფს ჩვენს ინტერაქტივს, უნდა გაგაცხვეტინოთ ნიკა და მადლობა მათ თანამშრომლობისთვის. 22000 ზარი არის ამ წუთისთვის შემოსული. საკმაოდ მაღალია, როდესაც ეს ინტერაქტივი გამოვიტანეთ, ეთქობა ეს ინტრიგაც კარგად გავთვალეთ, შეიძლება ითქვას. აი ამ მონაცემებით მე მაყურებელს მინდა უთხარო, ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია სოციოლოგიურ კვლევაზე და რაღაც ესეთ ტიპის ოფიციალურ კვლევაზე, მაგრამ პროცენტები 100 არის გადანაწილებული. დიანა, მე კარგად ვერ ვხედავ შორს და იქნებ წაიკითხო ეს პროცენტები. 11 მეასედი კალაძე, მელია 79.28 და გახარია 22.61. ნიკა, მე მაქვს თქვენთან ასეთი კითხვა. პერსონებზე მაინც თითქოს არ საუბრობ, მაგრამ გახარიას გამოჩენა ნიშნავს თუ არა, რომ თქვენ გაგიიოლებთ, შეიძლება, შეიძლება მისთვის გაიოლოს, მაგრამ თქვენი გადასახედიდან გაგიიოლებთ მეორე ტურში კალაძის გადაყვანას. ანუ არის თუ არა თქვენი სიტუაციური მოკავშირე კალაძის დამარცხების გზაზე? 2014 წელს, სიმართლეს გეტყვით, ახლაც 2014 წელს ერთ ადამიანს ვერ ნახავდით პრაქტიკულად, ნუ მაშინ ძირითადად ნაციონალური მოძრაობა ვიყავით მარტო ოპოზიციაში, ხო, ნახა მე ვინ ვიყავით, არა? ერთ ადამიანს ვინც აუქს ამბობდა ბიძინა იმანიშვილზე და მაშინ ვერ მოახერხეს პირველ ტურში გამარჯვების მოპოვება ქართულმა ოცნებამ. ეხა ეს არის წარმოუდგენელი, ხა რაღაც მნიშვნელობა აქვს. 2014 წელი იყო. დიანა სწორია, ნიკა. ნარმანია და კალაძე. აი 2014 წელი იყო. თავიდან ბოლომდე ეხა სიმათა გითხრათ? წესიერებით, პატიოსნებით ის ადამიანი ბევრად ჯობდა ვიდრე კორუმპირებული ადამიანი, რომელმაც სესხა დაღებული, არა, სხვა რომ მნიშვნელოვანია, სესხა დაღებული. სესხა დაღებული ფული 60 მილიონი, ვითომც არაფერი გააქრო ავტობუსების ტენდერიდან, ხო? კალაძის მეორე ტურში გადასაყვანად გახარია არის თუ არა თქვენი სიტუაციური მოკავშირე დღეს? ყაი ეს კითხეთ. არც კი უშვებდი სიმართლეს გითხრათ. აი საერთოდ თუ კი რამეზე არც მიფიქრია ის, რომ შეიძლება თბილისში მეორე ტური არის, საერთოდ აი ქიმერაა ის. ეხა ბატონი გახარია. საერთოდ დაწერა ყველა ბატონი გურად მეორე ტური გარდა. ბე ოლს თბილისში შედეგობრივად მოვიგებთ ოპოზიცია, რომ ეს ევროპული საქართველო გიჩი მეტი თავისუფლება, რა პარტიებიც ვართ გაერთიანებული, ხოშტარიაზ დროვა და ქაბატონი ბურჯანაძე, ჩიჩინაძე პარტიი ხარდაჭერები მეშვეობით მოვიგებთ პირდაპირ გეუბნები და შედეგობრივად ნიკა მელია, როგორც ნიკა მელია კი არა, ადამიანი, რომელიც ხარდაჭერილია ბევრი განსხვავებული ადამიანის მიერ პირველ ტურში შედეგობრივად 100% როეურე და მესამე ადგილზე ვერ გავა, არ ვიცი და ოცნების ხმებს შეჭამს ნაწილს მაგ რაღაც გეკეთება. გახარია ხო გაუყოფს ხმებს? კი ბატონო, რაც ბატონი გახარია შემო, მე ხო არ ვარ, მე ვარ სიტუაციური მოკავშირე, არ აღმოჩნდა. არ კვლევა ჩატარებული და ვიცით, რაზეც საუბრობ და მოვა ეს 2 ოქტომბერი და გდანში ხა პრეზიდენტის შემოვიდა კალაძეს ნიკა. თქვენი კვლევა ამას ამბობს, რომ კალაძეს უსწრებთ? ბატონო, თქვენი კვლევა რას ამბობს, რომ კალაძეს უსწრებთ? თქვენ ეს რაღაცა მკითხეთ პირველ ტურზე. ხო, მაგრამ რაღაც კვლევებით ხართ გულმოცემული და რას ამბობთ თქვენი კვლევა? არა, მაგრამ კვლევები და მუშაობია დიანა და ვიცი ნამდვილად და არა მარტო ნაციონალური მოძრაობის ერთგული ამორჩეველი, ბევრი განსხვავებული ამორჩეველის. მე არ მინდა იმ ქალაქ ჯერეთის ხას უსვამ, რომ ეს არ არის მხოლოდ მუნიციპალური არჩევნები, ხო? არა, გეთანხმები. განსხვავებული, მე არ მინდა იმ ქალაქის მერობა. მე არ მინდა, მე აი გახარია, ბატონ გახარიას, ვინც ხარს დაუჭერს ამ არჩევნებში და კალაძეს, ვინც ხმას მისცემს, იმისი მერიც მინდა ვიყო. კი, ნამდვილად, ჩემთვის ის ქალაქი, სადაც დავიბადე და გავიზარდე და ის ქვეყანა, სადაც დავიბადე და გავიზარდე, გაცილებით მეტია ვიდრე პოლიტიკა, ხო? მართლაც ესეა. განსაკუთრებით დედაქალაქი, ხო? ნამდვილად არ მინდა ვიყო ადამიანი, ვინც იქნება აღმული მხოლოდ მავანისთვის და არც თუ ცოტა ადამიანისთვის პარტიული მერის სახით. და მიხარია, რომ ბევრი განსხვავებული პარტიის ხარდაჭერილი ვარ. მართლა მიხარია, ბევრი ამოჭა დაში მოხდა იგივე, რომ ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა მაჩვენა საუკეთესო შედეგი დანში,
მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ საუკეთესო შედეგი ხო აჩვენა, რაც კარგია ნამდვილად, მაგრამ 16%-ით მეტი ავიღე გდანში. არა, მე დანის. იგივე იქნება, იმიტომ რომ ოქმები ვიცი ზეპირა და ამაში გეთანხმები ნიკა და შენ იცი, ჩემი განსაკუთრებული ერთი წუთით დამოკიდებულება მაქვს მე შენს მიმართ იმ თვალსაზრისით, რომ თუ ამ წლებში ვინმეს თავზე წისქვილის ბორბარია დატრიალებულა და ჩენი ყველაფერი, ყველაფერი გადახდა თავისი დაჭერით იმუნიტეტის მოხსნით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი კითხვა მაქვს უბრალოდ. ერთი წუთი. ბიძინა ივანიშვილი ხა თბილისის მეერობის კანდიდატი. მოიგებდა იგივე ბატონია. რას ბრალოდ როგორ მოიგებდა ადამიანი, რომელსაც როგორ მოიგებდა ადამიანი, რომ მაშინ ეხა თქვენ გინდათ გითხრათ, თქვენ გითხრათ, გინდა გითხრათ, რომ ადამიანი და უმრავლესობა, ვინც ამ ქალაქში ცხოვრობს, ამ ქვეყანაში ცხოვრობს, ეთანხმება იმას, რომ ჩვენ გავხდეთ, არ ვიცი, გუბერნია რუსეთის ფედერაციის. ეს მოცემულობა დაგვიდო ქართულმა ოცნებამ, რომლის გენერალური დივანი არის ბატონი კალაძე, ხო, ადამიანები, რომლებიც გამოდიან, ბატონი კალაძე არის, ხო, რომელიც გამოვიდა და ერთ-ერთ ყველაზე ჩვენს მჭიდრო სტრატეგიულ პარტნიორს მოუვრილებლად უთხრა ბალტიისპირეთში გზავნელი გაუგზავნა ესტონეთსო საკუთარ თავს მიხედეთო. სანთლით უნდა ვეძებდეთ ესეთ ადამიანს და პარტნიორებს ნატოს სახელმწიფოს, როდესაც ხედავ, რომ გადაყოლილია შენზე და ამგზავნელს უგზავნი აქედან, როდესაც გამოდიან და ევროპარლამენტარებს პრაქტიკულად ლანძღავენ, როდესაც ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ აიძულონ, აიძულონ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, რომ უარი თქვან საერთოდ ჩვენთან თანამშრომლობაზე. ერთი სული აქვთ, ევროპელი, ამერიკელი დიპლომატები გამოვიდნენ და თქვან, რომ თავი დაგვანებეთ, ხახლო? ერთი სული აქვთ, იგივე გააკეთონ ჩვენმა დასავლელ პარტნიორებმა საქართველოსთან მიმართებაში, რაც გააკეთეს მაგალითად ავღანეთთან მიმართებაში. და ეხლა ამ ყველაფერს თქვენ ვერ ხვდებით, რომ ხალხი ხედავს. და ეს ადამიანები, ჩვენი მეგობრები, თანამებრძოლები, თუ მივლენ და იმ ადამიანს, ვინც ერთი მხრივ ამ დამშოულ ქვეყანაში, სადაც ფასები ხო არა 70%-ით არის სურსათი, სურსაზე ფასები გაზრდილია, რაც ესენი ხელისუფლებაში არიან, ეხლა მილიონამდე ადამიანი, რაც ეს რეჟიმი ხელისუფლებაში მოვიდა, ქვეყნიდან არის გაქცეული და რისთვის არის? კარგი ცხოვრების საძებნელად კი არ არის იქ წასული, რისთვის არიან? მაგრამ კალაძე ამბობს, რომ გეუბნებით, რომ პირველი მეტოში დავამთავრეთ. აბა რა სიტყვი, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რა ამ ქვეყანას არ უკა. ხო, მაგრამ კალაძის და გახარ. შევეგუოთ, დიანა, პირდაპირ გეუბნებით, რა გვექნება სანერვიულო? შევეგუოთ აზრს, გინდათ ამის თქვა ჩემთვის, რომ ქვეყანას წაერთვება უფლება იყოს სუვერენული სახელმწიფო და დამოუკიდებელი ქვეყანა და თავისუფლება, როგორც ასეთი ცნება, არ იარსებებს? მე შორს ვარ ამაზრისგან, პირდაპირ გეუბნებით. მე რა ხდება? ეს ყველა გამოწვევა 20-ის საპარლამენტო არჩევნების ეტაპები იყო. მე რა ხდება? მაინც ძვირი დაუშვათ, დიანა, ძვირი. თქვენ რა გონიათ, იქ კარგი ცხოვრების შემომივარ, დენიკ 23 თებერვალს? მე რა ხდება? მაინტერესებს ნიკა, თუ იგებს ოცნება. აი მე რა თუებით, რატო? აი ცით არ ვილაპარაკო, თუ არ დავსვათ. თუ იგებს, პირდაპირ გეუბნებით, მაღაზია უნდა ისაუბროთ გინდათ ამ ეთერში. სხვა სახელმწიფო იქნება. არ იქნება სახელმწიფო და დამოუკიდებელი. Ну ესა ჩემი რწმენა. თუ კი ინვეს ეჭვი ეპარება, რომ ეს ხელისუფლება არ არის სუვერენული ხელისუფლება, ანუ თავის თავზე დამოკიდებული არ არის. ეს ადამიანები მივლენ და ხმას მისცემენ ბიძინა ივანიშვილს, თუ მათ ჯერათ, რომ ბიძინა ივანიშვილი არის პატრიოტი, საქართველოს მოქალაქე. თუ ვინმეს ჯერა, რომ ბიძინა ივანიშვილის პირობებში მათი შემოსავალი იზრდება, მივლენ და მიცემენ ხმას ბიძინა ივანიშვილს. თუ ვინმეს ჯერა, რომ ქვეყანაში, სახელმწიფოში კანონიერი ქურდები არ მოგინოფენ, კრიმინალები არ არიან ხელშეუხებლები, ასეთი ადამიანები მივლენ და მიცემენ ხმას ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლებს. თუ ვინმეს ეს ჯერა, რომ მედია არ არის საფრთხის ქვეშ, ანუ თავისუფალი სიტყვის და მედია, როგორ არ არის ნიკა, მე იმაზე მძიმე დვაფასე არსებულ რეალობას, ვიდრე შეიძლება შენი ხმა ამას ამბობე. მე უბრალოდ იმას ვერ ხვდები მერე, ანუ ერთი წუთით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე უფრო მძიმე დვაფასებ კიდევ სიტუაციას, ვიდრე შენ ახლა ამბობ, მაგრამ მე რა გულია და მე ბევრი ადამიანი ჩემს გარშემოც ეხა რას ნიშნავს, რატო არის მნიშვნელოვანი ეტაპები ბრძოლის? ბევრი თვალსაზრისით, ერთ-ერთი მიმართულებით მინდა თქვენი ყურადღება შევაქციო, მე პირადად რა დავინახე ჩემი გამოცდილებით ბოლო განსაკუთრებით ერთ-ერთის პროცესში, ხო, ჩემი საქმიანობისა. ეხა დავინახე ჩემს გარშემო ადამიანები, რომლებიც
იმაზე მაგარი პატრიოტები არიან, ვიდრე მეგონნენ და ვერ ვამჩნევი. მაგრამ ისეთი ადამიანების დავინახე ჩემს გარშემო, რომლებსაც თურმე რო ველაპარაკები, რომ სახელმწიფო არის ამ და ამ კონკრეტული საფრთხის წინაშე, მათ კონკრეტული ადგილი აინტერესებდათ საარჩევნო სიაში. ასეთი მოხდა კრისტალიზაცია. ხო. ჩემთვის ეს თითოეული დღე ამ ბრძოლაში ნიშნავს კიდევ უფრო გაძლიერებას რწმენაში და გუნდისა, რომელსაც მე წარმოვადგენ. ნიკა, ყველა არჩევნები 2012 წლის შემდეგ ყველა არჩევნებმა ჩაიარა მიშა ბიძინას დაპირისპირების ქვეშ. ახლა არის შანსი, რომ გახარიას ჩართვით თბილისის მერობისთვის ბრძოლაში და ამ დაპირისში და დაპირისპირებით ოცნების წიაღში. იქცეს კალაძე გახარიას რაღაც ოცნებითვე დათრგუნვის ბრძოლად, მაგრამ აი თქვენ ხო ცოტა აფსაიდში ხომ არ იქნებთ? აი რამ შეიძლება ნაციონალური მოძრაობა, რამ შეიძლება გააქტიუალიზოს? 8 წელიწადია ვარ. ეხა მე არ თვლის ხათაშორის საკუთარ თავზე არც დიდი წარმოდგენის ვარ, არც დიდი წარმოდგენის ვარ დიდიანა, მაგრამ არც ნაკლები წარმოდგენის ვარ და ზუსტად ვიცი, რაზეც ვსაუბრო. ვერც ბატონი გახარიას და ვერც ბატონი კალაძის კონკურენტებად არსებობა ამ ქვეყნის მომავალს ვერ წაშლის. პირდაპირ გეუბნებით, ერთსაცაც დავამარცხებთ და მეორესაც დავამარცხებთ. ჯერად ახლა თუ მეუბნებით, რატო გჯერაო? ნუ ჯერა. მაგრამ ჯერა. რუსაში ჯერა, კირკიტაზე. დიანას განსხვავებით მე არ ფიქრობ, რომ აი და ბევრი კიდე. არა, მე არ მეორე მე ვეკითხები უბრალოდ. ვიცი, მაგრამ მე როგორ ადამიანი და დიანამაც ვიკამათოთ ხოლმე. არა, ნახე, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რა არიცი? ჩვენ თუ მართლა კიდე ვუშვებთ, არ დაგიმალავთ, აი კიდე თუ ვუშვებთ, რომ ნიშანწყალი მაინც არსებობს კლასიკური პოლიტიკური პროცესის ამ ქვეყანაში, არ არის ხალხო, ნუ ეს ასე რთული პროცესი არის. ამ პროცესში გადარჩენა არა ადვილი. მე თვითონაც დავწმუნდი ჩემს გვერდს, რა ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობთ, ხო? ეხა წასულ ნაციონალურ მოძრაობაზე. ეხა ნახეთ, ქართული ოცნება რა სახერხებს? ყველა ვინც ჩვენს რიგებში იყო, უმრავლესობა და კარგი იქნებოდა, რომ არ ყოფილიყო ესენი ხელისუფლების ნაწილი. დღეს არიან ქართული ოცნების რიგებში კანდიდატებად, საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატებად, მერობის კანდიდატებად. სასამართლოში რა ხდება? ჩემზე კარგად მოგიხსენებოდა ასე შეიძლება. როგორ ბედავენ საერთოდ ეს ადამიანები, ვინც მართლა ნეტავ არ ყოფილიყო წინა ხელისუფლების ნაწილი, ხო? აი ეს ადამიანები გვერდში არათუ დაიყენეს, არამედ მათზე დამოკიდებულები არიან. ერთგვარ დაგისახელებთ კონკრეტულად ბატონ მურუსიძეს, რომელიც გამოც თელს დასავლელ პარტნიორებს ეუბნებიან, რომ თქვენგან არ ჭირდება დახმარება. ხო არ ვიგონებ, ხო? ბატონი სუბარი და სხვები გამოვიდნენ, რომ ხო ევროკავშირის სურს სასამართლო სისტემის, ქართული სასამართლო სისტემის მონგრევა და გაკონტროლება და იმ სასამართლო სისტემის თავი და ბოლო არის ბატონი მურუსიძე. ხო, ამაზე მეტი სიგნალი რა უნდა? ნიკა, უნდა დაგემშვიდობოთ და ბოლო კითხვა მაქვს ასეთი. თქვენ შემდეგ სტუდიაში შემოვა თქვენი პარტიის ყოფილი თავმჯდომარე. რამე ხომ არ გაქვთ დაუბაროთან უთხრათ? გრიგოლ ვაშაძე? გრიგოლ ვაშაძეს გულისხმობ. ყველაზე მნიშვნელოვანი გაქცეთ ამ კითხვაზე პასუხს. ჩემთვის არის რა ნამდვილად და ბევრი ადამიანი ასეთი ნაციონალურ მოძრაობაში და ჩვენს პარტნიორ პარტიებშიც. ხახდო, ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ისტორიული გამოწვევა, რომელსაც უნდა ვუპასუხოთ. დამღლელი არის, არ არის ადვილი. ხან დეპრესიაში გივარდება ამომრჩეველი აქტივისტი, ხან რო გონი აღმოაჩენ შენს გარშემო ადამიანს, რომელსაც უყურებ როგორც თანამებრძოლს, მაგრამ რეალურად სავარძელი აინტერესებს თურმე, ხო? პროცესი ტკინმეული არის, მაგრამ ზუსტად ვიცით, რისთვის ვიბრძვით. ისტორიულად, აი რეტროსპექტივაში რო შეხედო, არ გეგონოთ, რომ 100 წლისინ, 50 წლისინ, 40 წლისინ დიდი გამარჯვებები რომ მოდიოდა, ხო? მსგავსი პრობლემები მაშინდელ ქართველებს, მათ შორის დიდ ქართველებს არ ქონდათ. სადღაც ბევრი დიდი ქართველისა და ქართველების გარშემო იყვნენ ადამიანები, რომლებიც საუბრობდნენ, იცით რა, ვერ გამარჯვებთ, წერი მაინც დაგიპყრობთ, მაგრამ ყოველთვის იყო დიდი ჯგუფი, რომელსაც წარმატების და გამარჯვების რჯეროდა და საბოლოო ჯამში ფინიშის ორზეც გადიოდნენ.
და გამარჯვებასაც მოიპოვე. ამიტომ იგივე მოხდება ახლა. ესეც მეგრელია, შერაგოა. არ ვიცი მე. ეგა მელიაც მეგრელია, გახარია ცოტხარი. აუგის სიტყვის თქმა არ მინდა. წარმოგდგეს ყველა ჩემი მოკავშირეა, ვინც ბიძინა ივანიშვილის, კალაძის, კობახიძის, ღარიბაშვილის, მურუსიძის, აი ამ არქიტექტორების რეჟიმისა წინააღმდეგ არიან ყველა რეალური ოპოზიცია, რომელიც ამ ბრძოლაში არის. მინდა წარმატება მათ უსურო, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია ან ნაწყენი იყოს ვიღაცა ჩემზე, ან მე ვიყო მათზე ნაწყენი, ასე შედეგ. დღეს ეს ყველას არავითარ შემთხვევაში ეს არის, მე ზუსტად ვიცი. მე ზუსტად ვიცი რა ბრძოლაში ვარ და ეს იავარდებით მოფენილი გზა არ არის. ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ისეთი ადამიანისგან დაგწყდეს გული, რომ მართლა შეიძლება უბრალოდ ნიკა ჩემი მეგობარია უნდა ვთქვა და ძალიან აი გარეგნულად ხო რაღაცა ისეთია დიდი და რაღაცნაირი და სინამდვილეში ძალიან ბევრი რამე წყის და ემოციურად რეაგირებს ხოლმე. ასე მგონია მე ასე წყვი. არა, ნუ ეხა არა ვარ კინის ნამდვილად არა ვარ, მაგრამ მიზანი ვის გარშემოც ვართ გაერთიანებული, ჩემთვის ბევრად მნიშვნელოვანია, არ დაგიმალავთ. ბევრად მნიშვნელოვანია ვიდრე ცალკეური ანწყენები. ან არასასიამოვნო ართული არ დაგეთახმო. ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგება, როცა ისეთი მომენტი, როცა ძალიანაც შეიძლება ნაცხენი იყო, მაგრამ მოცემულობიდან გამომდინარე აღარ გინდოდეს ამაზე. მადლობა ნაციონალური მოძრაობის მოქმედ თავმჯდომარეს და სტუდიაში თქვენ შემდეგ ველოდები ყოფილ თავმჯდომარეს ახალ პოლიტიკურ პარტნიორთან ერთად. მადლობა. წარმატებები მინდა გისურვო. მოდი ინტერაქტივს ეხლა კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი. ანუ კალაძე, მელია, გახარია, ჯერჯერ პროპორციები იგივეა, არ იცვლება, ნუ არ ვიცი, ეს ადამიანები, ვინც ახლა რეკავენ, მადლობა და ხარს მიჭერენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ოროპონდეს, როგორც ერთი მუშ ისე შევიკრები და თითოეულ ხმაზე ვიბრძოლებ. მართლა თავი უნდა გადო, პირდაპირ გემოვნდები რა. და გვისმენს ბევრი ადამიანი. უნდა გადავდოთ თავი. ქართულ მოწოდამ უნდა დაინახოს, რაც ბიზინა ივანიშვილმა ერთხელ თქვა. ნუ გიჟები არიან, კედელს ასკლებიან. ოთხი ოპოზიცია. დაგვინახოს 2 ოქტომბერს ამ ბატონმა საარჩევნო უბნებთან გამაგრებულები და ხმის დაცვის პროცესში ჩართულები და ჩაქთვალოს ბიჟები. ბატონო, მართლაც იმიტომ რომ ამ მომავალს არ წარმოშორის ყოფილი მართველი პარტიები ფრებოდნენ. ამდენი წელი თავი შეინარჩუნა და ამომრჩეველი რაღაც ერთი და იგივე ზომებში ეს არის. კიდევ უფრო ძლიერდებით. კიდევ უფრო ძლიერდებით. ერთი ადამიანი მიდის, 10 მოდის. პირდაპირ გეუბნებით, აი ხა ბოლო დღეებშიც აი, რაღაცა ბოლო 10 ორი კვირის განმავლობაში. ხო, ვიღაც ვიღაცეებთან პატრია ნაციონალური მოძრაობა დატოვეს, ნუ თქვენთვის უცნობი ადამიანებია. ხო, იმიტომ რომ მათ უნდათ საარჩევნო სია და როდესაც ვერ მოხდნენ ეწინათ, რაც არ უნდა სამართლიანად წეულოთ, ახლა ბრძოლით, ესე იგი სხვა ბრძოლის ეპიცენტრი ხარ, ხო შენ? ხო, რა? არ გამძლიერდებით 1.30 მოვა, არ გამძლიერდებით. ნიკა, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ძალიან ურჩი რესპონდენტი ყოფილხარ, ნიკა, ძალიანი არ ყარო. ხუარიან გემრიელი რესპონდენტები და ცოტა უგემრი, ჯერჯერობით ღევანდელი ეთერის ორივე სტუმარი ვთქვათ, რომ გემრიელი რესპონდენტები იყვნენ. არ ვიცი, მეგრული იცი? მეგრული მესმის ყველაფერი, ყამიდა საერთაშორის ზუგდიჩი. ანზორმელია უნდა წარმო. მე და მამა, კი, მე და ჩვენ ვაპირებთ. წარგენილია ანზორმელია. წარგენილია, მაგრამ უნდა ჩავხვიდეთ. მამა და იცით რა არის? ხო, ეხა აი ბატონი ჩვენ წინა სტუმარი საუბრობდა, ისე გეგონება მე ვიყავი შინაგან საქმეთა მინისტრი და ის იყო ოპოზიციონერი ან პრემიერ-მინისტრი. ეხა ზუგდიჩი ყველაფერს თავი დავალებოთ. ღირსების საკითხი, აი მარტო იაკერზაია ახსენეთ, ხო თქვენ? მარტო იაკერზაია, ფოტოში რომელი რასკოლაც იაკერზაია ასფეში იყო. ანუ მართლობა ხონდა იაკერზაიას ადამიანი, რომელმაც უბრალოდ უარი უთხრა ადგილობრივ ხელისუფლებას პროცესებში ჩართვაზე საარჩევნო და მერე ცენტრი ჩაერთო და აიძულეს ქალბატონი და ჩართულიყო. არც ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერი იყო, არც ქართული ოცნების. უბრალოდ ჩათვალეს, რომ როგორ შე მოქმედი სკოლის დირექტორი ხარ, რატო არ გუჭერ ხარსო. იქამდე მიიყვანეს ადამიანი, მოკვდა ქალბატონი. ბაჩანა შენგელია მისი შვილი. გინახავთ როდესაც პოლიტიკური განცხადებით? ანა არა, და წარმოიდგინეთ, წარმოიდგინეთ ეხლა ნებისმიერმა ბიჭმა, შვილმა წარმოიდგინოს, რომ წარმოიდგინოს ნებისმიერმა შვილმა, რომ დედა სწორ ადგილზე მოუკლეს და ის სკოლა სოთაში დაანთავებული და ღირსების საკითხია, რომ იაკერზაიას ყველაფერს თავი დავანებოთ. მართა სახელი სადიდებლად გამარჯობა მოვიპოვოთ ზუგდიჩი და არა მხოლოდ ზუგდიჩი და ბატონი გახარია, ეხა ისე საუბრობდა, გეგონება ან იარაღს მეუდებდი, ან მე ვზალადობდი, ან მე ვკლავდი
სკოლის დირექტორი. ნიკა, მადლობა ნიკას. მამას მოკითხვა, რომელიც ყველა ჩვენგანის ლამის ოჯახის ექიმი იყო და მოკლედ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ანზორ მელიასთან ჩვენ გვექნება ინტერვიუ.